პირველ რიგში მინდა გამოვთქვა ჩვენი შეშფოთება იმ გავრცელებულ კადრებთან დაკავშირებით და პრინციპში ეს რაც ჩვენ ვიხილეთ და რაც საზოგადოებამ გაიგო, ეს არ იყო ახალი და ჩვენ რამე სიახლე არ გვსმენია. ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ უკვე თვეებია, წლებია, რომ ეს ხალხი აპირებენ სახელმწიფო გადატრიალების მოწყობას. რომ მათი გეგმებში შედის გასტროლები, რომ მათ უნდათ ბოევიკების ჩართვა ყველაფერა პროცესში გაიცენეთ, პირადად ჩემი მრავალჯერადი განცხადება, ეს იყო საგაზეთო თუ აი აქ რეპორტიორის პრესკლუბში და სამწუხაროდ აი ამას ყველაფერს არ მარტო ჩემი, არამედ სხვების განცხადებებს არ ექცეოდა სათანადო ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ხალხი, რომლებიც დღეს ლუსტრირებულია და არა მარტო ეს რუსთავიორის ხელმძღვანელობა და მიხეილ სააკაშვილის არამედ აი ამ ყველაფერში ჩართულია გაცილებით ფართო მასები. დღეს უბრალოდ ადამიანმა შუბლიზე ძარღვი უნდა გაიწყვიტო და თქვა რომ კიდე თავისუფალ მედიას იცავდა რომ რაღაცა ჩვენ ვემიჯნებით აი ამ რუსთავი რა გამიჯვნაზეა საუბარი, როდესაც კიდევ ხარ იმ გუნდში და დღეს რომ აი ამ კომპანიის ჟურნალისტებს იოტის ოდენა, სინდისი და ნამუსი რო კონდეს, იქიდან უნდა მოდიოდნენ. იმიტომ რომ გუშინ ჩვენ დავინახეთ რომ მათ იყენებს სააკაშვილი თავიანთი ბინძურის რახვებისთვის. აი რაღა გინდა იმ ტელევიზიაში, ხო? მე გუშინ მოწოდებაც გავაკეთე რომ უნდა დატოვონ მათ, იმიტომ რომ ისინი არიან ბრმა იარაღი. ან არსებობს გარკვეული მათ მიმართ კომპრომატები ამ ჟურნალისტებზე და ისინი ვერ ახერხებენ იქიდან წამოსვლას, აი ეს არის მიზეზი. მაგრამ ერთი ფაქტია რომ ის 315 მუხლით აღძრული საქმე, დაწყებული გამოძიება ხელისუფლების წინააღმდეგ შეთქმულება და ამბოხი უნდა მივიდეს ლოგიკურ დასასრულამდე. იმ განცხადებებში დანაშაულის ნიშნები შეინიშნება, იმიტომ რომ იქ არის საუბარი რომ სროლები დაიწყეთ, ბოევიკები ჩართეთ, ბარიკადები აღმართეთ და მე ვფიქრობ რომ გამოძიებას მარტო ეს მასალები არ ექნება და გაუგებარია ზოგიერთი პოლიტიკოსის და ესე იგი იმ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, რომლებიც კიდევ ერთხელ მოიჭრეს სახალხო თავი, რომლებიც აცხადებენ, რომ აი ეს ეხლა უკანონოდ მოპოვებული არის ეს მტკიცებულებები და ამ საქმეს ვერ დაერთვებაო. შეიძლება მე შეგახსენებთ, რომ შესაძლებელია უცხო ქვეყანაში გავრცელებული, ან უცხო ქვეყნის გარკვეული საინფორმაციო სამსახურებმა თუ მოახერხეს რაღაცის ჩაწერა, სასამართლოს შეუძლია ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის თანახმად, მეათე მუხლის თანახმად ეს ყველაფერი მტკიცებულების სახით ცნოს პროკურატურამ ამ შემთხვევაში გამოძიებამ. ის რომ შეიძლება ჩვენ არ უსმენდით ამას და ვიღაცა სხვები უსმენდნენ, ეს იმას არნიშნავს, რომ ამის დართვა მტკიცებულების სახით არ შეიძლება. ეს საქმის წარმოებელმა ორგანომ, ანუ იმ ქვეყანამ რომელშიც მიდის გამოძიება, იმან არ უნდა მოусმინოს უკანონოდ, თორე ვიღაცამ თუ მოისმინა და ეს გავრცელდა სახალხო და შემდგომში ჩვენ აი ამის ავთენტურობაზე უკვე ჩავატარებთ ექსპერტიზას და დადგინდება ეს ყველაფერი რომ ეს ესეა, მიხედავთ იმისა რომ ესენი აღიარებენ რომ ეს არც უარყოფენ რომ ეს ჩვენი განცხადებები ექსპერტიზა მაინც საჭიროა. აქედან გამომდინარე ეს მტკიცებულებების სახით დაერთვება საქმეს. მაგრამ თქვენ თუ მოისმინეთ იგივე საიადან, იგივე სამართლიანი არჩევნებიდან ერთი განცხადება მაინც, სადაც იყო იქ გამოთქმული წუხილი იმისა, რაც ხდებოდა და სახელმწიფო გადატრიალებისკენ იყო ნაბიჯები. მთელი დღე არის საუბარი იმაზე, რომ უკანონოდ მოპოვებული მტკიცებულებები თურმე არ შეიძლება დაერთოს საქმეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს უკანონოდ მოპოვებული მტკიცებულებები ვერ ჩაითვლება, იმიტომ რომ ეს აღნიშნული მასალები, აღნიშნული ფაილები და ეს საუბრები არ მოусმენია საქართველოს, იმიტომ რომ მოუწოდა დღეს ესე იგი უშიშროების სამსახურმა, რომელმაც ჩაატარა დღეს 11 საათზე ბრიფინგი, რომ მოგვაწოდეთ ეს ინფორმაციო, ანუ ფაქტიურად დადასტურდა, რომ ეს არის სხვების მიერ ჩაწერილი და აქედან გამომდინარე, როდესაც მიეწოდებათ ეს მასალები, ეს ყველა ამაზე ექსპერტიზა რო ჩატარდება, ეს მტკიცებულებების სახით დაერთვება საქმეს, რომელიც საქმეზეც დაწყებულია გამოძიება. და მე ვფიქრობ, რომ უნდა დაისაჯოს ყველა. მე ვფიქრობ, რომ აქ მარტო გვარამია, სააკაშვილი, ბოკერია და კიდევ რამდენიმე პირის გარდა შეიძლება ძალიან ფართო წრე იყოს ჩართული აი ამ შეთქმულებაში ქვეყნის წინააღმდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში წერტილი უნდა დაესვას აი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენ მივეცით საშუალება ამ ხალხს, რომ ქვეყანაში სამსახურში ჩამდგარიყვნენ და რაღაც კოჰაბიტაცია, რომელსაც არავინ არ ეთანხმებოდა, მაგრამ წავედით ამ კოჰაბიტაციას, ეს ვერ დააფასეს ამ ხალხმა. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ უკვე ყველაფერი ნათელია.
და ადრე რომ იძახდნენ იმის შესახებ რომ ეს კონცერტები რომლებსაც ატარებდა ეს ტელეკომპანია იყო გამიზნული იმისთვის რომ სწორედ ხალხი უნდა მოზიდულიყო ხო დავწმუნდით რისთვის ტარდებოდა ეს კონცერტი ხო დავწმუნდით თურმე რისთვის იყენებდნენ აი ამ ყველაფერს ეს ხალხი და მე არც ხვენია ერთხელ მაინც გამოვიდეს ვიღაცები და ბოდიში მოიხადოს რომ ჩვენ საზოგადოება შეცდომაში შევყავდო მაგრამ ამისი ნამუსიც არ აქვს და ნოდარ დუმბაძის არ იყოს ეხლა როდესაც ადამიანი შუბზე ძაღლს გაიწვიტა მე ძალიან ადვილია ცხოვრება ამ ხალხს შუბზე ძაღლი გაწყვეტილი აქვს უკვე დღესაც საუბრობენ იმის შესახებ რომ ჩვენ აიცით რა არის ჩვენ ხო ბარიკადები არ აღმართეთო თქვენ გაიხსენეთ რომ ბარიკადების აღმართვა უნდათ იმიტომ რომ ის მანქანები რომლებიც შედიოდა შემოწმება ხო დაიწყეს ამ მანქანების და გვარამია გამოვიდა რატო ამოწმებთ მანქანებს მე საუბარი დაიწყო პერიმეტრზე კამერებს რატო აყენებთ ქურც ესე იგი წარმოიდგინეთ ეხლა სადა რომელ კანონში წერია რომ ქუჩაში ადამიანს ესე სახელმწიფოს არ ქონდეს კამერების დაყენების უფლება აქედანვე ჩანს რომ მათ გეგმაში სწორედ ეს იყო რომ იქ მართლა შეეტანათ იმიტომ რომ მაგრამ ეს ვერ განახორციელეს სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯების შედეგად იმიტომ რომ იქ კამერები დაყენდა მანქანები შემოწმება დაწყებული იქნა და ამით აყრეთილი იქნა ის რაც უნდა გაეკეთებინა და რაც თავარია ხალხი ვერ შეკრიბეს ის ხალხი რომელიც კონცერტზე უნდა მისულიყო და იმ აქციებზე რომლებზეც დღედაღამე მოუწოდებენ და მართლა 1000 კაციც ვერ შეკრიბეს ხო ესეც ყველაფერი ჩაეფუშა და მე ვფიქრობ რომ ეხლა თუ კი ისინი სწავლენ რაღაცა პროვოკაციაზე უმკაცრესად უნდა დაიშაჭონ და ესეც ეს სიმართლე რო გითხრა გვარამიას განცხადებები იმის შესახებ რომ თურმე ის რაღაცა დღეს გუში საუბრობდა იმის შესახებ რომ აი ეს ხო წინ უსწრებდაო რა ქვია ეს მოსმენები საქმე იმაში გახლავთ რომ საქმეზე გამოძიება დაიწყო 24-ში და ეს მოსმენები გაკეთდა 24-მდე. ანუ ოპერატიული ინფორმაცია არსებობდა ამის შესახებ და არსებობს კიდე რაღაცა სხვადასხვა მტკიცებულებები, ეს ჩვენ მოვისმინეთ 11 საათიან ბრიფინგში, აქედან გამომდინარე დღეს გამოძიება უნდა გამოკვეთოს ის ფართო წრე, რომელიც ამ ყველაფერში იყო ჩართული და უმკაცრესად უნდა დაისაჯონ ეს ხალხი. ეხლა ერთი წამით წარმოიდგინეთ, სააკაშვილს რო ეს ჩანაწერები ქონოდა დღეს, რო ყოფილიყო სააკაშვილი ხელისუფლება. დღეს რუსთავიორის გენერალური დირექტორიც ციხეში იჯდებოდა და ყველა ის პირები, რომლებიც ეხლა აი ამ ფირებში ჩვენ ვხედავთ. ეხლა უკვე ეს ხალხი ციხეში იჯდებოდა და სააკაშვილი გამოვიდა და იტყოდა რომ ჩვენ საქმე გავხსენით. მაგრამ ჩვენ ვხედავთ ეს ხალხი არის თავისუფლებაზე, გამოძიება მიდის, ანუ ვინმე იტყვის რომ რაღაცა დღეს არის დიქტატურა და რეალურად რაღაცა პრობლემები ამ მართულებთ. ამიტომ უკვე ყველაფერი ნათელია. ყველაფერი ნათელია და ერთ რამეს გეტყვით, თბილად ჩაიცვით. იმიტომ რომ ძალიან ცივა, იმიტომ რომ შენობის დატოვება მოგიწევთ მეგობრებო რა. შენობის დატოვება მოგიწევთ და მაინც ყველა ქართველი ძვირფასია ჩვენთვის და არ მინდა რომ გაცივდეთ რა. აქედან გამომდინარე ძალიან მალე დატოვებთ ამ ტელეკომპანიის შენობას თქვენ. და თქვენი აი ესეთი დაცინვა საზოგადოების მიმართ, რასაც თქვენ აკეთებდით ჯერ 9 წლის განმავლობაში და ეხლა დამთავრებულია და ფაშიზმის გამპრავლებლებს არ აქვს ადგილი და მე ვფიქრობ ამ ხალხმა საბოლოოდ მოიჭრა თავი მედიაში მათი დარჩენის საკითხიც უკვე საეჭვოა, იმიტომ რომ როცა ესეთ რაღაცეებზე კიდე ბოდიშს არ მოიხდი ელემენტარულად და როდესაც არ გაემიჯნები აი ამ ტელეკომპანიას, რომელიც გადატრიალებას აწყობდა, ესეც უკვე დამატებით კიდე სირცხვილია. მე მეგონა რომ დღეს გამოვიდოდნენ რუსთავიორის სახეები, რომლებიც აქამდე სიტყვის თავისუფლებაზე საუბრობდნენ და დატოვებდნენ ტელეკომპანია. და ჩვენ ხედავთ რა, იგივე ჩავრთე თუ არა დღეს მე 10 საათიანი კურიერი იგივე ტექსტი იგივე გამოდის გვარამი აქით საუბრობს იმის შესახებ თუმე უკანონოდ გვისმენდენო. აი ესე იგი აი ნამუსი არ აქვს ამ ხალხს ელემენტარულად და ნამუსი არ აქვს კიდე იმ არასამთავრობოებს რომლებიც არ არიან არასამთავრობოები და დღეს გაშიფრულია ყველა. დღეს ყველა გაშიფრულია ვინ მონაწილეობდა ამ სახელმწიფო გადატრიალებაში. და ეს ეხა გამოძიება უნდა მიიყვანოს კიდე ერთხელ ეს ბოლომდე წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე ხალხი მიიყვანს ამას, ვეღარ მოვითმენ ჩვენ აი ამ ყველაფერს, რომ კიდე ვიღაცებს რაღაცა ვაცადოთ. ხო, ეხლა ჩვენი დღევანდელი შეხვედრის ძირითადი კი ამ მთავარი თემა იყო გუშინდელი პრეზიდენტთან შეხვედრა, მაგრამ ნუ ეხლა ისე განვითარდა მოვლენები ეს პრეზიდენტთან შეხვედრა საერთოდ დაიჭირა და ვიღას ახსოვს, ხო? ნუ გუშინ ჩვენ 25 არასამთავრობო ორგანიზაციას ჰქონდა შეხვედრა პრეზიდენტთან, უნდა გითხრათ რომ არ არსებობდეს ეს რეპორტიორი სააგენტოები, გაზეთები, კაცშვილი ვერ გაიგებდა რა ხდებოდა იმ კადრების მიღება, იმიტომ რომ 2 სინქრონი, 3 სინქრონი ჩაწერეს, იქ იმიდანაც საზოგადოება 2-3 წუთში ვერ გაიგებს რა ხდებოდა, ამიტომ უნდა გითხრათ რომ მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები პრეზიდენტის მხრიდან. ჩვენს მიერ, პირადად ჩემს მიერ დასმული იქვა კონკრეტული კითხვა პრეზიდენტის მიმართ. თქვენ
მიმართ არის კითხვები, რომ თქვენ ახმოვანებთ ნაციონალურ მოძრაობას და თქვენ მხოლოდ ერთი გუნდის თამაშს თამაშობთ და არ ახართ ქვეყნის პრეზიდენტი, მთლიანად საქართველოს პრეზიდენტი და ეს გამომდინარეობს რაში? როდესაც საუბრობთ რუსთავიორის მიმართ ზეწოლაზე და რომელიც არ არსებობს ბუნებაში არავით არის ზეწოლა, რატომ არ აკეთებთ რეაგირებას იგივე სხვა ბეჭდური მედიის საშუალებებზე, თავდასხმებზე და იმ საქმეებზე, რომლებიც აღზრულია. გავიხსენებთ თუნდაც ასავალ-დასავალი ჟურნალისტი ზაზა დავითაი, რომელიც სემეს პასუხისგებაში მისცეს თავისუფლების ზონის წარმომადგენელი და აი ამაზე რეაგირება რატო არ გააკეთეთ მეთქი და პასუხი იყო ესეთი რომ ჩვენ ეს გამოგჩა მე ეს ინფორმაცია არ მომაწოდეს და სწორად მიმითითებ ჩვენ ეს შეცდომა დაუშვითო. ანუ მან ბოდიში მოიხადა გაზეთ ასავალის მიმართ. და ეს რას მიანიშნებს? ესე იგი ჩვენ ფულს ვიხდით ამ პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენახვაში და პრეზიდენტი არის საინფორმაციო ვაკუუმში. მაგრამ მე სიმართლე რომ გითხრა ამისი არ მჯერა. იმიტომ რომ როგორ შეიძლება, როდესაც პრემიერი აკეთებს განცხადებას, რომ ჟურნალისტზე თავდასხმა არ შეიძლება, როცა არაერთი პუბლიკაცია, როცა არაერთი განცხადებები კეთება ამის ირგვლივ, ამაზე ხო უნდა იყოს გარკვეული განცხადებები, ხო? პრეზიდენტის მხრიდან. აქედან გამომდინარე, პრეზიდენტმა დაადასტურა, რომ ის გარკვეულწილად მხოლოდ ერთი ჯგუფის ინტერესებს ახმოვანებს, ხო? და მე მან თქვა, რომ ჩვენ რეალურად ნაციონალების ინტერესებს არ გამოვხატავთ, რომ ჩვენთვის მიუღებელია ის ზალადობა და ჩვენ უნდა დავგმოთ ყველაფერი. ის რაც ხდება და უნდა გამოძიებული იქნას ეს აქედან გამომდინარე. მე ვფიქრობ, რომ მეტი ინფორმაცია უნდა მიეწოდოს თუ მას არ აწვდიან ინფორმაცია და პრეზიდენტმა მარტო ნაციონალების კონტროლება და არხებზე არ უნდა გააკეთოს კომენტარი. სხვაებიც არის, იგივე ალია, იგივე ქრონიკა, იგივე ასავალ-დასავალი და სხვა საინფორმაციოებზე, როდესაც რაღაცა ხდება თავდასხმა, ისინიც უნდა დაიცვან და მათი პრეზიდენტიც არის. და ჩვენ კიდე გამოვთქვით ჩვენი წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ ის შეხვედრებს, რომელსაც ის ატარებს ნაციონალების კონტროლებად არასამთავრობოებთან, ეს საჭიროა ყველასთან ჩატარდეს და არა ისე, რომ ჩვენ როდესაც ვითხოვთ ამ შეხვედრას. რატო უნდა ვითხოვდეთ ჩვენ შეხვედრას? კი უნდა ვითხოვდეთ, ჩვენც უნდა გვიწვევდნენ იქა. მაგრამ სამწუხაროდ ამას ყველაფერს გარკვეული მიზეზები აქვს, როგორც ბევრ რაღაცას, რომლის ახსნაც უკვე ასახსნელი არის პრინციპში საზოგადოებაში. და თუ პრეზიდენტი ყველაფერს ემიჯნება და ის არ არის მართლა ნაციონალების კონტროლის ქვეშ, მე ვფიქრობ, რომ მან ისეთი გაუაზრებელი განცხადებები არ უნდა გააკეთოს, როგორც მან გააკეთა სასამართლოს მიმართ და უნდა დაიცვას ყველა და უნდა იყოს გარკვეულწილად იმ იდეების, პრინციპების ერთგული, რომლის ერთგულიც უნდა ყოფილიყო და ვიცოდით უნდა ყოფილიყო ჩვენ 2012 წლის მერე. და კარგი იქნება თუ შემდგომშია ჩვენ გვექნება საშუალება ამ შეხვედრებში მონაწილეობაზე, იმიტომ რომ დავწმუნდით რომ თურმე ბევრი რამე არის ცოტა ჩვენგან გაიგო და კიდე ბევრ რამეს გაიგებს თუ ჩვენ თან ის იქნება მუდმივ დიალოგის რეჟიმში.